თავაზობთ რუბრიკას 2020 და 2021 წლების შემაჯამებელი გადაცემების შედარებითი დახასიათება. 2020-ის შემაჯამებელ გადაცემაში ვთქვით ასეთი ხუმრობა. რეალურად ქართული პოლიტიკისთვის 2020 წელი როგორც დაიწყო ზუსტად ისე სრულდება. ელჩების შუამავლობით მოლაპარაკებები შეთანხმება თითქმის პროპორციულზე, არჩევნები გაყალბება ბოიკოტი, მოლაპარაკებები. ანუ რეალურად ფოტოზე 2020-ის ნაცვლად რო დავაწეროთ 2021 და ეგეს თქვენი 2021 წლის შემაჯამებელი. როგორც პატარა გრეჩი ხა იტყოდა, იგივე. იგივე, ანუ მუსიკაც შემოვიტანე საახალწლო გადაცემაში. 2020-ის შემაჯამებელ გადაცემაში მთავრობას ვკითხე. არჩევნებზე მოведით, უმრავლესობამ თქვენ წასვლას მივეცით ხმა და არ მიდიხართ. აი ჩვენგან კიდევ რა არის საჭირო? 2021-ის შემაჯამებელშიც იგივეს გეკითხებით. არჩევნებზე მოведით, უმრავლესობამ თქვენ წასვლას მივეცით ხმა. არ მიდიხართ. ჩვენგან კიდევ რა არის საჭირო? ანუ 2020 წლის შემაჯამებელ გადაცემაში გავიხსენეთ 2020 წლის დასაწყისში იანვრის ერთ-ერთ გადაცემაში გამოთქმული ოპტიმიზმი და დეკემბრის მემ დავცინე იანვრის მეს ამ ოპტიმიზმის ნიადაგზე. ნახოთ ვიდეო. 27 იანვარს გადაცემაში ასეთი ხუმრობა ვთქვით. ჩინეთში კორონავირუსისგან განკურნების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. რას ნიშნავს, რომ კორონავირუსი შესაძლოა იმაზე ადრე დამარცხდეს, ვიდრე ჩვენი ჯანდაცვის სისტემის სისუსტეები მტკივნეულად გამოვლინდება. თურმე ეხ კი არა. ვახჩე. 2020 წელს რაღაცას დაკვირდით და მე ის კაცი არ ვარ, რამეს დაკვირდეთ და გადაგაგდოთ. წინა შემაჯამებელ გადაცემაში დაკვირდით. მოკლედ 2020 წელს ეკონომიკა 5%-ით შემცირდა. 5 მილიარდი საგარეო ვალი დავიმატეთ. კლიანში და პროდუქტთან მიმართებაში ვალი 60% გახდა. ლარი გაუფასურდა. თითქმის ყველაფერი გაძვირდა. მაგრამ და როგორც დაკვირდით წელს დავასრულებ ამ წინადადებას. მაგრამ შვედეთს მოუგეთ 2-0. ხო, მე ხა თავის ლატანი და რა, ეგრე ადვილი არის.